ანასტასია და ჯემუკა დაგიბრუნდით კვლავ Top Kids-ის სტუდიიდან და ბავშვობა თქვენთვის მოგმეთ ძალიან სახალისო თამაში. თქვენი აზრით რა არის ეს? სახალისო დაფა. სახალისო დაფა და რას ხედავთ ამაზე? ჯემუკა ჩაერთე. ემოციებია წარმოგგინდა. მართალი ხარ? და ეხლა თქვენ 15 წამის განმავლობაში უნდა ააწყოთ ჯემუკა შენა ეს მოწყენილი მტირალა გოგონა უბრალოდ და შენ კიდე მოწყენილი ბიჭი. ბავშვო, მზად ხართ? დიახ, დიახ. მაშინ დავიწყოთ მე ეს აურევ ამ ყველაფერს. და მივხვდით ხო ვინ რომელს აწყობს? დიახ. აი ესეთი გოგონები და ბიჭები გამოვიდა ჩემს თანაწამყვანებს. ბავშვებო, თქვენ თუ შეგიძლიათ რომ მაგალითად აი გამოხატოთ ემოციები მიმიკით. დიახ. აბა მაგალითად გამიკეთე შენ მე მოწყენილი გოგო. ეხა გაბრაზებული გოგო. შენ ხშირად ბრაზდები ხოლმე? იმიტომ რომ ხო გაბრაზებული იმიჯი უფრო დიდხანს გათხოვმე, არა? ეხლა მაჩვენე როგორი ხარ ხოლმე ყველაზე ბედნიერი როცა ხარ. აი როდის ხარ ხოლმე ყველაზე ბედნიერი? თელამეს რომ მიყიდი. ანუ საჩუქრები გიყვარს ხო? რა თქმა უნდა, საჩუქრები ყველას უყვარს და დარწმუნებული ვარ რომ შენც ხო? ეხლა შენ მიგამიკეთე რომელ მოწყენი ტირალა ბიჭი. დარწმუნებული ვარ არ ხარ, მაგრამ უნდა გამიკეთო. ეხლა ბედნიერი. უფრო ბედნიერი. მე მინდა გამოვიდე მსახიობი, რადგან გავაცინო ხალხი. ხო, მაგრამ მსახიობები მხოლოდ და მხოლოდ აცინებენ ადამიანებს. არა, მაგრამ მე მინდა რომ ესეთი პროფესია ვიყო. და ხო შეიძლება რომ ატირო კიდევაც. ანუ მსახიობს ხო ყველაფერი უნდა შეეძლოს. შეიძლება, მაგრამ მე არ მინდა რომ ვატირო ხალხი. გაახიარულა, ხო? შენი აზრით რა თვისებები უნდა ქონდეს მსახიობს? ყველას წარმატებული. ჩემი არის ყველაზე კარგი მსახიობი ის არის, ვისაც შეუძლია როლის შესრულება ბუნებრივად. ძალიან კარგი. ანასტასია, მოდი შენც მოგვიწევი. მე მინდა რომ გამოვიდე ექიმი, რადგან ბევრი ადამიანი გადავარჩინო. მე ხოლმე სახლში თამაშობ ექიმი, ვაშემ მოვიცმართე ხალას და ბებიაჩებს წნევას უზომო. ძალიან კარგი, ბავშვებო, დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩემთან სტუმრად და ძალიან კარგი თანაწამყვანობა გამიწიეთ. მოდით უნდა დადასაჩუქროთ მე. ეს არის ვენდის ვაუჩერები, რომელიც გადმოგეცემათ თქვენ. ასევე საჭმუპალავო აუზის ვაუჩერი და რა თქმა უნდა, ჯინო ფერედაისის, სადაც წახვალთ თქვენ ოჯახთან ერთად და კარგად გაერთობით. ამ ყველაფრით ამთავრდება თქვენი საჩუქრები. საოჯახო გასართობი ცენტრი მაქსიმენდი გადმოგცემთ აი ესეთ სასაჩუქრე ჩანთებს. ასევე ჟურნალმა ჭიამაიამ დააწესა პრიზი, სადაც თქვენი ფოტოსურათებიც არის. ბავშვებო, ასე რომ იმედი მაქვს რომ კიდე მოხვალთ ხო ჩემთან? დიახ, რუსკა, ჩვენ აუცილებლად ვეცდებით რომ კიდევ ერთხელ მოვიდეთ Top Kids-ის გადაცემაში. მაშინ გელოდებით. კარგად. Top Kids-ის ერთგულო მაყურებელო, გამოგგზავნეთ თქვენი პატარების ვიდეოები, თუნდაც როგორ ერთობიან სახლში ყველაფერი შეგიძლიათ გადაიღოთ ტელეფონით, ხოლო საუკეთესო ვიდეო ვენდისთან მიიღებს პრიზს, ასე რომ იაქტიურეთ. ჯერფასო მშობლებო, თუ საკუთარი თავის მოვლა თქვენთვის მნიშვნელოვანია, მაშინ იცოდეთ, რომ თქვენი პატარები მაგალითს თქვენგან იღებენ. გადაცემა Top Kids-ი კი როგორც ყოველთვის არც ერთ საბავშვო სიახლეს არ ტოვებს. სწორედ ამიტომ ნატურალური კოსმეტიკის წამყვან კომპანია ველედას ვესტუმრეთ, რომელიც უკვე 17 წელია საქართველოს ბაზარზე არსებობს, ხოლო მათი წარმატების ფორმულა 100%-ით ნატურალურ ექსტრაქტებზე დამზადებული პროდუქცია, როგორც ჩვილი ბავშვისათვის, ასევე მამაკაცებისათვის და ქალბატონებისათვის. ველედა ყველა ხარისხის ნიშნის მფლობელია, რაც ჩვენთვის საკმაოდ ცნობილი არის. აქვს განსხვავებული ხარისხის ნიშანი, ზარი ნატურის ხარისხის ნიშანი, რომელიც არის სოფლიო მკაცრი შემფასებელი ნატურალური კომპანიის წარმოებათა პროდუქციის. ველედას სამი ძირითადი საწარმო აქვს, ეს არის გერმანია, შვეიცარია და საფრანგეთი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არ არსებობს მისი პატენტი და არც განსხვავებული ხარისხის პროდუქტს ამზადებს სხვა ქვეყნებისთვის.
როგორც უკვე გითხარით, ველედას პროდუქცია ბავშვებისათვის ჩვილი ასაკიდანვე გამოიყენება. მაგალითად, კალენდულას მოსავლელი სერია ნორმალური და მგრძნობიარე კანისთვის. ასევე სამკურნალო ტუხტის სერია ჰიპერმგრძნობიარე და ატოპიური კანისათვის. ჩვენი რუბრიკის VIP Family-ის რესპონდენტებს კომპანია ველედა ასაჩუქრებს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხატო კომპანია ველედას ამ არაჩვეულებრივ საჩუქრისთვის. მე თვითონ რომ მართას დაბადებიდან ამ პროდუქციის ერთგული მომხმარებლები ვართ, იმიტომ რომ აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ სულ ნატურალური ინგრედიენტების გამოყენებით მზადდება და ამიტომ ვენდობი. ძალიან დიდი მადლობა ველედას ამ მშვენიერი საჭირო საჩუქრისთვის. დიდი მადლობა ველედას ასეთი სასიამოვნო საჩუქრისთვის. როდესაც ვამბობთ, რომ 100% ნატურალურია, გულისხმობთ, რომ 100% ნატურალურია. ველედა განსაზღვრულია ყველა ტიპის კანის მოსავლელად, არა მარტო ვთქვათ მშრალი და ცხიმიანი კანისთვის, არამედ იმ ცვლილებას, რასაც კანი განიცდის მთელი ცხოვრების მანძილზე, დაბადებიდან სიბერემდე. ველედას ბავშვისა და ჩვილის მოსავლელი ყველა პროდუქტი დერმატოლოგიურად შემოწმებული და დადასტურებულია. ჯამრთელობა და ესთეტიური სილამაზე ასაკის და მიუხედავად ნებისმიერი ადამიანისათვის მნიშვნელოვანია. ასე რომ გირჩევთ, დრო არ დაკარგოთ და GPS-ის სააფთიაქო ქსელში ველედას პროდუქცია შეიძინოთ.